Maka asatiani zo jaq sakalako sasamartlom David Zotsenidzistvis 900000 laris gadaxta daagisra. Amis shesakheb tsnobili dges advokatebisagan gaxta moxtars Maka asatianis mier telekompaniya Maestros dafinansebas ukavshireben. Sakalako sasamartlom 900000 laris gadaxta Maka asatianis da mis ojaqs daagisra. Maka asatianis advokati Dimitri Gabunia miichnavs rom sasamartlos ganacheni revanshia, radgan Maka asatianis finansuri mkhardacheris garashe telekompaniya Maestro mauzqeblobas ver shezlebda. David Zotsenidze aris marioneti ვიღაცეების ხელში იმისთვის რომ მაკა ასათიანი იქნეს დაშლილი თითქოს კერძო სამართლებრივი დავის ფონზე მაკას მიმართ ხორციელდება საკმაოდ სერიოზული აგრესიული ქმედებები ასათიანის პოზიციას ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორი მამუკა ღლონტიც იზიარებს მაკა ასათიანი ისჯება იმის გამო რომ ის არის თანამესაკუთრე მაესტროსი და აფინანსებს მაესტროს ხელისუფლებისთვის არ კმარა ის, რომ რეკლამის მოტანა საშიშია, გახდა მათი ქმედებების გამო თავისუფალ მედიაში, ეხლა უკვე მესაკუთრეებს და ასე ვთქვათ, დამფინანსებლებს დაერია. ტელეკომპანია მეცხრე არხი მაკა ასათიანს დაუკავშირდა, რომელიც ამჟამად საქართველოში არ იმყოფება. ასათიანი მომხდარს უსამართლობას უწოდებს. ძალიან შეურაცხყოფილად გრძნობ თავს, გაბრაზებული ვარ. ეს არ არის ბიზნესი ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის. ეს არის მამაჩემის სახელი, მამაჩემის ურთიერთობები ადამიანებთან. თუ სამართალს ვერ ვიპოვი საქართველოში, ჩემი ადვოკატები აუცილებლად მიმართავენ ევროსასამართლოს. დავით ზოწენიძის ადვოკატი ლადო სანიკიძე ჟურნალისტებთან საუბრისგან თავს იკავებს. ამ თემაზე კომენტარის გაკეთებისგან თავშევიკავებ, მაგრამ დღეს დაანონსებულია ასათიანის ადვოკატების პრესკონფერენცია. თუ ამ პრესკონფერენციაზე რაიმე ზედმეტი ითქვან, ისეთი რამ ითქვა, რაც სამართლებრივ ჩარჩოებს ცდება, მაშინ თვითონ გადაწყვეტს ოჯახი მსგავსი კონფერენცია მოიწვიონ თუ არა. მაკა ასათიანი სასამართლოს განაჩენ სტრასბურგში გაასაჩივრებს. იმ შემთხვევაში თუ ოჯახი დაკისრებულ ვალდებულებას არ შეასრულებს, მერსედესის წარმომადგენლობის მთელ წილს დაკარგავს. ამ ეტაპზე მერსედესის წარმომადგენლობის წილი, რომელსაც ასათიანის ოჯახი ფლობს, დაყადაღებული.